Თავისუფალმა დემოკრატებმა კი სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია გავაძლიეროთ, სოფელი დავძლიოთ, სიღარიბე დღეს წყალტუბოში წარადგინეს. Სტრატეგიით დაინტერესდა მწერალი ოტია იოსელიანიც, რომელსაც პროგრამის მიზნები და ამოცანები პარტიის ლიდერმა ირაკლი ალასანიამ პირადად გააცნო. იოსელიანთან შეხვედრის შემდეგ ალასანია ადგილობრივებს შეხვდა და სოფლის მეურნეობის განვითარების თაობასთან დაკავშირებით მათი მოსაზრებებით მოისმინა. თავისუფალმა დემოკრატებმა სოფლის მეურნეობის განვითარების პროგრამა შიდა ქართლში, გურიასა და სამეგრელოშიც წარადგინეს. Practiculat șimșili zgvarzea, mosahle obis didina celi, gansa gutrebi traionepsi, helisuple bizgan, sa suplo same urneo, sectori schelcetroba, arar sebops, a kedan gaum dinare, otchmoci procenti, ceni, sa suplo same urneo producții, șemodis, coehnis garedan, sa ceni glehiari, sumușevari.